საქართველოში, ანუ ქართლში დამზადებულად ითვლება მიღებული კონცეფციით, არამარტო ქართულ ფიზიკოსებს შორის, არამედ საერთოდ ევროპელ მეცნიერებს შორისაც და აქედან გამომდინარე აქცენტი გლიფტიკურ ძეგლზე მქონდა, აგაკეთებული და დანარჩენზე. დაბეჭდილი მაქვს სტატიებიც, უბრალოდ აქვე მომიყვანდი გამეორება იქნებოდა ამის თაობაზე, მაგრამ ჩვენთან რო საკმაოდ მაღალი სოციალური სტატუსი ჰქონდა იუდეურ მოსახლეობას და საკმაოდ დიდ როლს თამაშობდა ქართლის სახელმწიფოებრიობის შექმნაში, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, ყოველ შემთხვევაში ქართველ მეცნიერთა შორის. Yes, we Georgian scientists are unanimous. ისეთ რა, ბატონ ლერნერსაც ცოტა. Yes. ჩელო კალბატონო მარიკა, მე მინდა ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ. კონფერენციაში მონაწილეობისთვის. You, yes, მონაწილეობისთვის. მაგრამ მეც მინდა გამოთქვა ერთი მოსაზრება. და მე შემთხვევით არ მივმართე რუბენს. აი კოტე ლერნერის წიგნში საქართველოსი ებრაელთა მოსვლის თარიღის თაობაზე მანამდე ნიკო ბერძენიშვილის და საერთოდ სხვა კვლევები მე მაქვს ამის უფლება, მე არავარ ისტორიკოსი, მე არავარ არ ვეწევი კვლევას, მაგრამ ვარ დაინტერესებული საქართველოს ისტორიით ძალიან და ჩემს პიესებშიც არის ეს კონკრეტული დასახული. მე ცოტა ეჭვის თვალით უყურებ 26 საუკუნის. Yes, I'm a little bit suspicious. ლეონ ტიმროველის თარიღს. როდესაც ახალგაზრდობაში მე მეუბნებოდნენ ცოტა უფრო ჩემზე უფროსები, რომ ну ра ცოტა ისე негативურად აფასებდნენ ლეონ ტიმროველის როველის in my green years the senior colleagues they were suspicious მის მაღიზიანებდა were suspicious towards leon tibro ცოტა არ მომწონდა მაღიზიანებდა მაგრამ შემდეგ როცა გამოლობაში როდესაც ისტორიკოსთა საერთოდ სპეციალისტების შრომებს გავეცანი რასაკვირველია და ახლა ბოლო წლებში აი რუბენი ბატონი პროფესორი რუბენ ანოხის მიერ მოხსენიებული კოტე ლერნერის წიგნი საკმაოდ დამაჯერებლად ამტკიცებს იმ თეზას რომ ნიკო ბერძენიშვილმა გამოთქვა ჯერ კიდევ 50 წლის 50 წლის წინ და ანა პროფს ოპინიონ ოფ აკადემიშენ მაგრამ რა არის ეს საინტერესო მოსაზრებას მიმტკიცებს ესა ერთ წუთს ხო მაგრამ საინტერესო არის ერთი რა სხვა შეის ამ ისტორიაში ადამიანებს ლეგენდები უფრო მოსწონთ და უყვართ და people like more religions rather than real tangible data and accuracy maybe ტენდენცია ჩვენ ცხოვრებისა რომელსაც ვესაც დავიქცევით და ახლა ჩვენ თუ და მივიღოთ ეს იმ რეალობად რომელიც არსებობს ჩემო ძირფასო მეგობრებო ვიცი ძალიან გული დახტებათ რომ ჩვენ ამოვწურეთ ჩვენ yes we have exhausted we have made most of our time ძალიან საინტერესო თემები წამოვისმინეთ issues were very interesting topics were interesting once again დავწუნდით რომ ქართველ ებრაელთა ძალიან ცირე რიცხოვანი ტომი ასე დიდ ინტერეს აღძრავს მეცნიერებაში. It's nice that Georgian Jews are focal points and inspire researchers really. მე მოგახსენეთ რომ გახლავართ სოფლიოს ებრაული კონგრესის ვიცე-პრეზიდენტი და უნდა გიწესდეთ შარშან ბუდაპეშტში გამართულ გენერალურ ასამბლეაზე საქართველოს გახდა სოფლიოს ებრაული კონგრესის შემადგენელი ნაწილი. Georgia was people საქართველოს და this congress იმისათვის რომ მე ეს კონგრესი to do this საქართველოს გახდარიყო to encourage Georgia სოფლიოს კონგრესის წევრი მე დამჭირდა ძალიან ბევრი თქვენგანი სხვაშორის თქვენი I really really was assisted by you by your books for your researches მოითხოვს ამას ყველაფერს მაინც ოფიციალური სტრუქტურა და it's needed და მე მიმაჩნია რომ კიდევ უფრო გააქტიურდება საქართველოსადმი ინტერესი I think Georgian Jews საქართველოს gain more attention თქვენ ალბათ აქცევთ ხედავთ მონაწილე ხარ ზოგიერთი თქვენგანი როგორ შევიდა საქართველოს ისრაელის ყოფაში
როგორ მიუბრუნდნენ საქართველოს ისტორიას, ქართულ კულტურას, ის აღარ არის ის 40 წლის წინანდელი დამოკიდებულება საქართველოსადმი, როგორ ის იყო, როცა ჩავიდა პირველი ალია. Interest საქართველო ისრაელი ჯუსტიფიკაციით სამართლიან და დარწმუნებული ვარ. გაძლიერდება ეს ტენდენცია, როგორც მაღალი კულტურისა და დიდი ისტორიის მქონე ქვეყანა და მე ჩვენი მეოხებით, აი მე მოგვართავთ კვლევარებს, ჩვენი მეოხებითაც იქნება ეს ყველაფერი და მინდა ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ ამ მშვენიერი მოხსენებებისათვის, რომელიც დღეს მოვისმინეთ და გამოვთქვა რწმენას, რომ ეს კიდევ უფრო გაზრდება. We shall intensify our activity. Thank you very much.
Fantastic.